გამარჯობა, ეთერშია ამბები უკრაინიდან თეონა ბაკურიძესთან და გურამ როგავასთან ერთად. საღამო მშვიდობის ამ სოფლიო მედიის ყურადღება ახლა სან-ფრანცისკოსკენაა მიმართული. წუთით წუთს სოფლიოს ორი ყველაზე გავლენიანი და ძლევამოსილი ლიდერის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის ჯო ბაიდენის და ჩინეთის პრეზიდენტის სი ძინპინის შეხვედრა დაიწყება. პირველივე კადრებს ფორმულას მაყურებელი პირდაპირ ეთერში ნახავს. აუდიენცია აზია-წყნარი ოკეანის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციის სამიტის ფარგლებში გამართება. 2017 წლის შემდეგ სი პირველად იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებში. მანამდე ის ბაიდენს გასულ წელს შეხვდა ბალიზე, დიდი ოცეულის სამიტის ფარგლებში. რა უძღოდა წინ ამ შეხვედრას და რა არის მთავარი განსახილველი თემები? ესენია ტაივანი, ირანი, რუსეთი. მედია წერს, რომ დიდი ალბათობით მთავარი თემა იქნება ტაივანის საკითხი. ჩინეთის ლიდერს სურს, რომ ამერიკამ არ აღიაროს კუნძულის დამოუკიდებლობა, შეეცდება გარანტიების მიღებას. ბაიდენს სურს სამხედრო კავშირების აღდგენა. ამის შესახებ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში პრეზიდენტის მრჩეველმა ჯეიკ სალივანმა განაცხადა, მისი თქმით, პრეზიდენტის პოზიციაა, რომ ამერიკელ და ჩინელ სამხედროებს შორის კავშირების აღდგენა შეერთებული შტატების ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებს შეესაბამება და კომუნიკაციის არხები საჭიროა, რათა არ მოხდეს შეცდომები და გაუგებრობები. კიდევ ერთი მთავარი საკითხი. ანალიტიკოსები ვარაუდობენ, რომ ჯო ბაიდენი სი ძინპინს ირანზე ჩინეთის გავლენის გამოყენებას სთხოვს ახლო აღმოსავლეთში კონფლიქტის გაფართოების თავიდან აცილების მიზნით. ჩინეთსა და ამერიკას შორის ვითარება მორიგ ჯერზე მას შემდეგ დაიძაბა, რაც გასულ წელს ყოფილი სპიკერი ნენსი პელოსი ეწვია ტაივანს. მას შემდეგ გაწყდა სამხედრო კავშირები. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის ურთიერთობა დაიძაბა 2023 წლის თებერვალშიც, როდესაც ამერიკელმა სამხედროებმა ქვეყნის ტერიტორიაზე ჩამოაგდეს ჩინეთის მზვერავი აეროსტატი. სწორედ ამ თემის კომენტირებისას უწოდა ბაიდენმა სი ძინპინს დიქტატორი. რატომ არის მნიშვნელოვანი ეს შეხვედრა უკრაინის კონტექსტში? რაც უფრო მეტად უახლოვდება ერთმანეთს ჩინეთისა და რუსეთის ურთიერთობები და ინტერესები, მით უფრო დიდია საფრთხე ამერიკის ეროვნული ამოცანებისა და ინტერესებისთვის. გაგახსენებთ, რუსეთის პრეზიდენტი ახლახან დაესწრო ჩინეთში გამართულ ფორუმს. რამდენიმე დღის წინ კი ვლადიმერ პუტინი თავდაცვით ტექნოლოგიებში ჩინეთთან უფრო მჭიდრო ურთიერთობის დამყარების ინიციატივით გამოვიდა. ჯო ბაიდენისა და სი ძინპინის შეხვედრის დაწყებამდე ითქვა, რომ საუბრის თემა იქნება ჩრდილოეთ კორეასა და რუსეთს შორის არსებული კონტაქტები. ეს კონტაქტები და თანამშრომლობა კი სამხედრო მიმართულებას მოიცავს, რასაც რუსეთი აქტიურად იყენებს უკრაინაში. მოკეთე აუცილებლად მივუბრუნდებით სან-ფრანცისკოს სი ძინპინისა და ჯო ბაიდენის შეხვედრას, რომლის დაწყებაც წუთი-წუთი არის დაანონსებული. პირველივე კადრებს შემოგთავაზებთ პირდაპირ ეთერში. კრებულმა აშკარად ჩაიფიქრა, რომ გააგრძელოს ომი უკრაინაში შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებამდე, ამბობს უკრაინელი პოლიტოლოგი ვლადიმირ ფესენკო ერთ-ერთ ბოლო ინტერვიუში. ჯემნიუსის თარგმანის მიხედვით, პოლიტოლოგი ლაპარაკობს ბოლო მოვლენებზე უკრაინის შიგნით. ამბობს, რომ მხოლოდ ზალუჟნის შეეძლო გაეკრიტიკებინა სამხედრო სტრატეგია, ხალხი ამას სხვისგან არ მიიღებდა. მიიჩნევს, რომ უკრაინაში საზოგადოებრივ აზრზე ზემოქმედების თვალსაზრისით ზალუჟნის სტატია სასარგებლოა, რადგან ის აშორებს ილუზიებს და აბრუნებს რეალობის აღქმას. რა არის ეს რეალობა? რა რეალობაში უნდა დააბრუნოს პოლიტიკურმა სამხედრო ელიტამ უკრაინა და მსოფლიო? ომი დიდხანს გაგრძელდება, რუსეთი ზამთრისთვის ემზადება. ეს ის ფრაზებია, რასაც დასავლელი პოლიტიკოსები თუ ანალიტიკოსები ბოლო კვირების მანძილზე ძალიან ხშირად იყენებენ. ამ ვითარების გათვალისწინებით ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი აღიარებს, რომ უკრაინას ალიანსისგან მეტი დახმარება სჭირდება. კიევმა ევროპაში სუვერენული სახელმწიფო სტატუსი უნდა შეინარჩუნოს, ამიტომ ალიანსის ინტერესებშია უკრაინის სათანადო მხარდაჭერა. ბრძოლის ველზე მძიმე ვითარებაა, რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანს ხდის, რომ გავაგრძელოთ და გავზარდოთ უკრაინისადმი მხარდაჭერა. მსოფლიო ვერ დაუშვებს პუტინის გამარჯვებას. რამდენ ხანს შეიძლება გაგრძელდეს რუსეთის ომი უკრაინაში? ბოლო კვირაში ამ თარიღის სხვადასხვა ვერსია მოვისმინეთ, მათ შორის უკრაინის ოფიციალური პირების მხრიდან. ეს ომია და ცხადია, ზუსტი პროგნოზი შეუძლებელია, თუმცა შესაძლებელია რესურსების გაანალიზების მიხედვით მისი მიახლოებითი გათვლა. დავიწყოთ პესიმისტური პროგნოზით. როგორც გამოცემა ეკონომისტი წერს, დასავლელ ჩინოვნიკებს მიაჩნიათ, რომ უკრაინაში ომი კიდევ 5 წელს გაგრძელდება, რომ რუსეთი არ აპირებს ომის შეწყვეტას, უკრაინას კი არ შეუძლია გარდატეხის შეტანა.
სტატია ახლო აღმოსავლეთსა და უკრაინაში ზოგადად მსოფლიოში მიმდინარე კრიზისებს ეთმობა, მასში ხაზს გასმითა ნათქვამი, რომ უკრაინაში ომმა გამოაჩინა რამდენად მწირია სამხედრო რესურსები დასავლეთში. რეალპოლიტიკას დაბის მიხედვით ასევე წერს, რომ ამერიკის შეერთებული შტატები დრამატულად ზრდის 155 მმ-იანი ჭურვების წარმოებასა და მიუხედავად ამისა, ამერიკის გაზრდილი წარმოების მოცულობა 2025 წელს მაინც უფრო ნაკლები იქნება ვიდრე რუსეთის 2024 წელს. სამხედრო მრეწველობა გამოწვევა ევროკავშირისთვის. უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა დმიტრო კულებამ დაადასტურა ბლუმბერგის ინფორმაცია და ვარაუდი, რომ ევროკავშირი დაპირების მიხედვით მარტისთვის ვერ შეძლებს 1 მილიონი საარტილერიო ჭურვის მიწოდებას. როგორც სააგენტო უნიანი იტყობინება, კულებამ უკრაინულ მედიას უთხრა, რომ ევროკავშირს აქვს პოლიტიკური ნება გააგრძელოს უკრაინის მხარდაჭერა, მაგრამ სამწუხაროა ვითარება თავდაცვის ინდუსტრიისა და საწყობების კუთხით. როგორც ჩანს, ჭურვები მართლაც არის აქილევსის ქუსლი, ოღონდ არა მხოლოდ ჭურვები, უპირველესად ჭურვები, მაგრამ საჰაერო თავდაცვის საშუალებები და უპილოტო საფრენი აპარატები. სწორედ ასეთი თანმიმდევრობით ასახელებს უკრაინის შეიარაღებული ძალების საჭიროებებს გენერალი ვალერი ზალუჟნი. შეიარაღებული ძალების მთავარსარდალმა ფრონტზე არსებული ვითარება განიხილა ამერიკის შეერთებული შტატების არმიის შტაბების მეთაურთან, გაერთიანებული კომიტეტის თავმჯდომარესთან, გენერალ ჩარლზ ბრაუნთან. ზალუჟნის თანახმად, ყველაზე ცხელ წერტილებად რჩება ავდიივკის, კუპიანსკის და მარინკის მიმართულებები. რთული მიმართულებები სამხრეთი და აღმოსავლეთი ვიდეო მიმართვისას დაასახელა უკრაინის პრეზიდენტმა. ითქვა, რომ ბოლო დღეებში რუსეთმა თავდასხმების რაოდენობა კიდევ უფრო მეტად გაზარდა. რუსეთის ომი უკრაინის წინააღმდეგ შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს და ოფიციალურად არც დასრულდეს ქაღალდზე, ამბობს დაზვერვის მთავარი სამმართველოს უფროსი კირილ ბუდანოვი. ბუდანოვის მიხედვით, რუსეთში არსებულმა საწარმოო ჯაჭვებმა, რომლებიც არ არის განადგურებული, შესაძლოა კიდევ მრავალი წელი გაძლოს. ამიტომ რუსეთის ფედერაცია გააგრძელებს უკრაინის დაბომბვას ქაოტურად, მაგრამ ბრძოლის ველზე ინტენსივობა შეიძლება შემცირდეს. იმედია, რომ 2025 წელი იქნება გარდამტეხი შიდა სისტემური დესტრუქციული ცვლილებებისა და პროცესების მიმართ რუსეთის სახელმწიფოში, საზოგადოებასა და ეკონომიკაში, მაგრამ ეს არ არის პროგნოზი, არამედ მოლოდინია. უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელი სანდრი ერმაკის განცხადებით კი 2024 წელი რუსეთის წინააღმდეგ ომში გადამწყვეტი იქნება. შეერაღებული ძალები დნეპრის მარცხენა სანაპიროზე წინ მიიწევენ. პრეზიდენტმა ზელენსკი მიცის, როგორ მიაღწევს გამარჯვებას, ამბობს ერმაკი. ის შეერთებულ შტატებში სამუშაო ვიზიტით იმყოფებოდა. ვიზიტის ფარგლებში შეხვდა ამერიკის, გერმანიის, დიდი ბრიტანეთის, საფრანგეთის მრჩევლებს ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში. ამასთან ერმაკი ვაშინგტონში ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს ენტონი ბლინკენს ელაპარაკა. რა იყო განხილვის საგანი ერმაკსა და ბლინკენს შორის? ოფიციალური ინფორმაციით, ესენია ფრონტზე არსებული ვითარება, ზამთრისთვის მზადება, უკრაინისთვის საჰაერო თავდაცვის დამატებითი საშუალებების მიწოდება, რაკეტებისა და დრონების შეტევისგან კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის დაცვა. შეხვედრა შედგა იმ ფონზე, როდესაც ცნობილია, რომ ბაიდენის ადმინისტრაციას ჯერ არ აქვს კონგრესის თანხმობა უკრაინის დაფინანსების გასაგრძელებლად, არსებული თანხა კი იწურება. ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს წარმომადგენელმა ჯონ კირბიმ განაცხადა, რომ ომის დაწყების შემდეგ უკრაინისთვის გამოყოფილი თანხის 96% უკვე დახარჯულია. თანხა $60 მილიარდს აჭარბებდა და განკუთვნილი იყო არა მხოლოდ სამხედრო, არამედ ჰუმანიტარული და საფინანსო ეკონომიკური დახმარებისთვის. თანხის 90% სამხედრო მიზნებით დაიხარჯა. თავდაცვის დეპარტამენტს დარჩა დაახლოებით $1.1 მილიარდი, რაც ზამთრის მარაგის შევსებაზე უნდა დაიხარჯოს. ასე რომ ასაფრენი ბილიკი დამოკლდა და ჩვენ გვჭირდება დამატებითი მოთხოვნის დაკმაყოფილება. ასაფრენი ბილიკის დამოკლებაში კირბი კონგრესში გადაგზავნილი ახალი სამხედრო პაკეტის დამტკიცების საჭიროებას გულისხმობს. რესპუბლიკელთა წინააღმდეგობის გამო ეს პროცესი ჩიხშია. მართალია, უკრაინის დახმარების გარეშე მხოლოდ ისრაელის დახმარების დამტკიცებას რესპუბლიკელები ვერ ახერხებენ, მაგრამ ფაქტია, რომ პროცესი დროში გაიწელა. უკრაინისთვის მანამდე გამოყოფილი თანხა იწურება. კონგრესში უკრაინისთვის ახალი პაკეტის დამტკიცების გარეშე ამერიკის შეერთებული შტატების შესაძლებლობები ყოველ კვირას მცირდება. ეს უკვე გავლენას ახდენს ჩვენს უნარზე, მივცეთ უკრაინას ყველაფერი, რაც სჭირდება. ეს ეფექტი დროთა განმავლობაში მხოლოდ გაიზრდება.
როგორც ჩანს, ამერიკის შეერთებულ შტატებში შექმნილი ვითარების გათვალისწინებით განსაკუთრებით აქტიურობს გერმანია. ბერლინი კიევს გაორმაგებულად დაეხმარება. გერმანიის მთავრობის ლიდერებმა ერთმანეთის მიყოლებით გააგრძელეს განცხადებები. პუტინს ნაადრევად უხარია. უკრაინისადმი მხარდაჭერას არა მხოლოდ გავაგრძელებთ, არამედ გავაფართოვებთ და გავზრდით, ამბობს საგარეო საქმეთა მინისტრი ანალენა ბერბოკი. ბერბოკის თქმით, უკრაინა მომდევნო თვეებში გერმანიისგან პატრიოტის საჰაერო თავდაცვის სისტემებს მიიღებს. უკვე ცნობილია ახალი პაკეტის შესახებ, მოიცავს ტანკებს, რადარებს, დრონებს, სხვადასხვა ტიპის აღჭურვილობას. გავრცელდა ინფორმაცია, რომ გერმანია წლის ბოლომდე უკრაინას კიდევ ორ საჰაერო თავდაცვის სისტემა ირისტეს გადასცემს. გერმანიის თავდაცვის მინისტრის ბორის პისტორიუსის განცხადებით კი სამხედრო დახმარების გაორმაგება ძლიერი სიგნალია უკრაინისთვის, რომ მარტო არ დარჩება. გამოცემა როიტერსმა გავრცელა ცნობა, რომ გერმანია უკრაინისთვის სამხედრო დახმარების გაორმაგებას აპირებს. მომდევნო წელს გერმანია უკრაინას 8 მილიარდ ნახევარი დოლარის სამხედრო დახმარებას გაუწევს. დახმარებაზე აკეთებს აქცენტს გერმანიის კანცლერი. რუსეთის შედება უკრაინაზე არის იმპერიალიზმის დაბრუნება ევროპაში. გარდამტეხი მომენტი უკვე დადგა. უკრაინისთვის იარაღის მიწოდება მანამ გაგრძელდება, სანამ ამის საჭიროება იქნება. გერმანიის კანცლერი ამბობს, რომ რუსეთის პრეზიდენტ ვლადიმერ პუტინთან მომავალში სატელეფონო საუბარს გეგმავს. მისივე განცხადებით, უკრაინასთან მოლაპარაკების გასაახლებლად რუსეთმა გადამწყვეტი ნაბიჯი უნდა გადადგას, რაც უკრაინიდან ჯარების გაყვანას გულისხმობს. მოლაპარაკების მაგიდასთან დაჯდომის დროს ახლა ვერ ხედავს საფრანგეთის პრეზიდენტი, თუმცა ემანუელ მაკრონი არ გამორიცხავს, რომ ასეთი დრო დადგება მომავალში. მაკრონი ამბობს, რომ ახლა ყველა ქვეყნის მოვალეობაა მხარი დაუჭირონ უკრაინას, რადგან თუ რუსეთი უკრაინაში გაიმარჯვებს, უკრაინაზე არ გაჩერდება. ამ კონტექსტში ახსენა მაკრონმა საქართველო BBC-სთან ინტერვიუში. თუ რუსეთს ომში გამარჯვების უფლებას მისცემენ, ჩვენთან ევროპაში გაჩნდება ახალი იმპერიული სახელმწიფო, რომელიც შესაძლოა დაემუქროს სხვა ყოფილ საბჭოთა ქვეყნებს, როგორებიცაა საქართველო და ყაზახეთი, ასევე მთელ კონტინენტს, რადგან რასაც რუსეთის ჩადის უკრაინაში, ეს იმპერიალიზმი და კოლონიალიზმია. მოლაპარაკებების დასაშვებობაზე კითხვა დაუსვეს ზელენსკის ოფისის ხელმძღვანელს. ჟურნალისტი ნატალია მოსეიჩუკთან ანდრეი ერმაკმა ბევრ საინტერესო საკითხზე ისაუბრა, მათ შორის იყო შიდა პოლიტიკა. ის უკრაინის ხელმძღვანელობიდან პირველი მაღალი თანამდებობის პირია, ვინც გააკეთა კომენტარი ზელენსკის ზალუჟნის დაპირისპირებაზე გავრცელებულ ცნობებსა და შეიარაღებული ძალების გენერლის შესაძლო შეცვლის შესახებ. ერმაკი ამბობს, რომ მსგავსი არაფერი სმენია, პოზიციები კი ერთნაირია. Залужного и Зеленського єдність є у Верховного головнокомандувача і у Головкома. А як може бути по-іншому? У нас є єдина позиція – перемогти в цій війні. Але безумовно сьогодні йде постійний діалог, постійна робота 24/7. Ми повинні бути ще розумніші, ми повинні бути ще креативніші. Розмови про те, що Зеленський збирається замінити Залужного на якогось іншого головкома. Чи вони мають під собою підстави? Я не чув про це. В мене немає такої інформації. Дискусія მას შემდეგ დაიწყო ამ თემაზე, რაც ეკონომისტში ზალუჟნიმ სტატია გამოაქვეყნა. გენერალი ამბობდა, რომ ვითარება ჩიხშია, რაშიც მას საჯარო დარდა ეთანხმა უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი. გარდა ამისა, ინტერვიუში ერმაკმა კიდევ ერთხელ უარყო, რომ დასავლელი პარტნიორები არწმუნებენ კიევს რუსეთთან სამშვიდობო მოლაპარაკებაზე. მე შემიძლია ნათლად ვთქვა, რომ ამ პრეზიდენტის პირობებში არ იქნება მინსკის სამი, ამბობს ერმაკი. მინსკის შეთანხმების ორ ვერსიას ხელი მოაწერა პრეზიდენტმა პეტრო პოროშენკომ. უკრაინაში ამ დოკუმენტის მიმართ დამოკიდებულება ნაღმდეგობრივია. ხელისუფლება თვლის, რომ მან რუსეთის მიერ უკრაინის ტერიტორიის ნაწილის ოკუპაციის ლეგიტიმაცია მოახდინა და გააჭიანურა მიმდინარე დიდი ომის დაწყება. პოროშენკოს მომხრეები კი თავის მხრივ აცხადებენ, რომ მათ უკრაინას მისცეს დრო, რომელიც სჭირდებოდა რუსული აგრესიის მოსაგერიებლად. შიდა შესაძლო დაპირისპირებების გარდა პერიოდულად აქტიურდება საუბარი კორუფციასთან დაკავშირებულ პრობლემებზეც. გასულ გადაცემებში გიყვებოდით, რომ არსებობს ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული და საიდუმლო დოკუმენტები. როგორც ჩანს, შიდა გამოწვევაა ზოგიერთი პოლიტიკოსის თანამშრომლობა კრემლთან. სახელმწიფო ღალატში ეჭვმიტანილია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ წარსულში სანქცირებული მოქმედი დეპუტატი ოლექსანდრ დუბინსკი, რომელიც პრეზიდენტის მომხრე პარტიიდან, ხალხის მსახურიდანაა. ასევე ეჭვმიტანილია ყოფილი დეპუტატი ანდრეი დერჩაკი. ამასთან, პროკურატურის მტკიცებით, დანაშაულებრივ ჯგუფში მოქმედებდა კიდევ სამი ადამიანი, მათ შორის უკრაინის აღმოსავლეთში ანტიტერორისტული ოპერაციის ყოფილი სამხედრო პროკურორი კონსტანტინ კულიკი.
ახტებოდა ბოლო დღეებში ფრონტის ხაზზე უკრაინის გათავისუფლებულ ტერიტორიებსა და ყირიმში. გათავისუფლების ერთი წლის თავზე ოკუპანტებმა იერიში მიიტანეს ხერსონის ცენტრალურ ნაწილზე. რია ნოვოსტი იტყობინებოდა, რომ რუსმა სამხედროებმა ხერსონის რეგიონში გადაჯგუფება დაიწყეს. თავდაცვის სამინისტროზე დაყრდნობით მედია წერდა, რომ არსებული სიტუაციის შეფასებით დნეპრის ჯგუფის სარდლობამ გადაწყვიტა ჯარების გადაყვანა დნეპრის აღმოსავლეთით უფრო ხელსაყრელ პოზიციებზე, თუმცა ეს მედიამ ეს ინფორმაცია მალევე წაშალა. ეს ის რეგიონია, საიდანაც ერთი წლის წინ რუსეთს მოუხდა უკან დაეხია და დნეპრის მარცხენა აღმოსავლეთ ნაპირზე თავდაცვითი პოზიციებში გადასულიყო. ბოლო დღეებში გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებაც, რომ უკრაინელი სამხედროები მდინარის მარცხენა სანაპიროზე ახალ პოზიციებზე გადადიან. როგორც BBC წყაროზე დაყრდნობით ითხოვინება, რამდენიმე დღის წინ უკრაინელმა სამხედროებმა სოფელი კრინკი დაიკავეს და იქ გადაიტანეს სამხედრო ტექნიკაც. უკრაინის მიზანია უფრო ფართო შეტევა, რუსული ჯარების გაყოფა და მათი მომარაგების ხაზების გაწყვეტა. ახლა ხან ოფიციალურმა კიევმა დაადასტურა, რომ დაიბრუნეს ხიდი დნეპრის მარცხენა სანაპიროზე. ამასობაში ცნობილი გახდა, რომ დრონებით მოსკოვის მახლობლად იმ საწარმოს დაესხნენ თავს, სადაც კინჟალებს და ისკანდერებს აწარმოებენ. დრონი დაეცა ბრიანსკის რეგიონში ქიმიურ ქარხანასაც, აქ ასაფეთქებელ ნივთიერებებს ამზადებდნენ. გუშინდილით რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ გაავრცელა ასევე ინფორმაცია, რომ მათმა საჰაერო თავდაცვამ მოსკოვის, ტამბოვის, ბრიანსკის და ორიოლის რაიონებში 4 უკრაინული დრონი გაანადგურა. უკრაინა აძლიერებს თავდასხმებს რუსეთის სამხედრო, ლოგისტიკურ და სხვა მნიშვნელოვან ობიექტებზე ოკუპირებულ უკრაინასა და რუსეთში. ამის შესახებ წერს ომის კვლევის ამერიკული ინსტიტუტი. 11 ნოემბერს უკრაინელი პარტიზანები თავს დაესხნენ რუსეთის სამხედრო შტაბს ოკუპირებულ მელიტოპოლში, ზაპოროჟიეს ოლქში, რის შემდეგაც დაიღუპა რუსეთის FSB-ს და როსგვარდიის უმცირე 3 ოფიცერი. ამას წინ უძღოდა უკრაინელი პარტიზანების თავდასხმა ლუგანსკის სეპარატისტული რესპუბლიკის სახალხო მილიციის ყოფილ ხელმძღვანელზე 8 ნოემბერს. ასევე დარტყმები რუსეთის სამხედრო ბაზაზე ოკუპირებულ სკადოვსკში, ხერსონის ოლქში და შავი ზღვის ფლოტის ობიექტებზე ყირიმში 9 ნოემბერს, 3 დარტყმა ზურგში და პარტიზანული თავდასხმა რუსეთში. რას გაყიდი საპრეზიდენტო არჩევნების წელს წარმატებად რუსეთი? სწორედ ამას უკავშირებს უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი რუსული შეტევების ინტენსივობის გაზრდას. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ პუტინს ახლა აქვს ძალიან ცინიკური და კონკრეტული დიპლომატიური მიზანი. ის მზადაა დახოცოს, რამდენიც გინდათ, იმდენი საკუთარი მოქალაქე, რადგან დეკემბრის პირველი ნახევრისთვის აჩვენოს თუნდაც მცირე ტაქტიკური შედეგი. იმ დროისთვის, როდესაც აპირებს ოფიციალურ განცხადებას არჩევნებში მონაწილეობის შესახებ, რუსეთი ავდიივკასთან კარგავს ცოცხალ ძალას და ტექნიკას უფრო სწრაფად და მასშტაბურად, ვიდრე ეს ბახმუტთან. ამ ზეწოლის გაძლება ძალიან რთულია და ყველა ჩვენი მებრძოლი, ვინც ამაგრებს პოზიციებს, ყველა მეომარი, ვინც ასრულებს სამხედრო დავალებებს, სწორედ იქ იმსახურებს ჩვენს განსაკუთრებულ მადლიერებას. ნამდვილი გმირები. ცნობისთვის, 14 დეკემბერს დაგეგმილია პუტინის პრესკონფერენცია, სადაც დიდი ალბათობით გამოაცხადებს არჩევნებში მონაწილეობის შესახებ. მოკლედ ასე აპირებს პუტინი 23 წლიანი მმართველობის გაგრძელებას. პუტინი ცინიზმსა და სისასტიკეს, რომ საზღვარი არ აქვს, ეს გასულ კვირას მომხდარმა კიდევ ერთმა ფაქტმა დაადასტურა რუსულმა მედიამ. გაარკვია, რომ მან შეიწყალა ცნობილი უფლებადამცველი ჟურნალისტის ანა პოლიტკოვსკაიას მკვლელობის ერთ-ერთი ორგანიზატორი ყოფილი პოლიციელი სერგეი ხაჯი კურბანოვი, რომელსაც 2014 წელს 20 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. ის ციხიდან ვადაზე ადრე გაათავისუფლეს და უკრაინის წინააღმდეგ საომრად წავიდა ტელეგრამ არხის ბაზას თანახმად. ხაჯი კურბანოვი უკრაინაში ომში 2022 წლის ბოლოდან იმყოფება და ასრულებდა მზვერავებისთვის სპეციფიკურ დავალებებს, წერს არხი ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით. გაგახსენებს, ჟურნალისტი და უფლებადამცველი ანა პოლიტკოვსკაია 2006 წლის 7 ოქტომბერს, ვლადიმერ პუტინის დაბადების დღეზე მოკლეს მოსკოვში, ლესნაიას ქუჩაზე მისი სახლის სადარბაზოში. მკვლელმა მას 4 ჯერ ესროლა პირდაპირ და შემდეგ საკონტროლო გასროლით სახით თავში, მაშინ როცა პოლიტკოვსკაია ლიფტში შევიდა. მედია პორტალმა აგენტსტვო დაითვალა მინიმუმ 17 ადამიანი, ვინც თავის დროზე გახმაურებული მკვლელობა ჩაიდინა და პუტინის შეწყალებით დატოვა საპატიმრო ახლახან 2022-23 წლებში. ყველა მათგანი უკრაინასთან ომში მონაწილეობდა, შემდეგ რუსეთში დაბრუნდა, მათ შორის რამდენიმე ხელახლა ჩაიდინა დანაშაული. ჩვენ ბრუნდებით
ფრონტის ხაზზე არსებული ვითარების აღწერით, აქვე კიდევ ერთხელ გაგახსენებთ, რომ ველოდებით სი ძინპინისა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის განცხადებებს. ისინი სან-ფრანცისკოში იმყოფებიან. ჩვენ ბუნებრივია ახლა პირდაპირ ეთერში ვხედავთ სიგნალს სწორედ სან-ფრანცისკოდან, თუ კი იქნება რამე სიახლე, ჩვენ მას, რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად გავეცნობით. Live რეჟიმში ვნახავთ. გურამ გავახსენოთ კიდევ ერთხელ მაყურებელს 2017 წლის შემდეგ ეს ჩინეთის ლიდერი სი ძინპინის პირველი ვიზიტი არის ამერიკის შეერთებულ შტატებში. ჯო ბაიდენი და სი ბულუს ერთმანეთს გასულ წელს შეხვდნენ ბალიზე, მაშინ როდესაც G20-ის სამიტის ფარგლებში იმყოფებოდნენ კუნძულ ბალიზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა იქედან გამომდინარე, რომ მედია ვარაუდობს სწორედ ამ შეხვედრაზე იქნება საუბარი ტაივანის შესახებ, ირანის შესახებ, რუსეთის მიერ წამოწყებული ომის შესახებ უკრაინაში. მოკლედ, ომი ახლო აღმოსავლეთში, ომის გაფართოების პრევენცია ახლო აღმოსავლეთში, ირანზე ზეწოლის ბერკეტების გამოყენება ჩინეთის მხრიდან იქნება სავარაუდოდ ბაიდენის ადმინისტრაციისთვის ერთ-ერთი მთავარი თემა, ისევე როგორც ტაივანის საკითხი. ტაივანთან მიმართებით ახლა, როგორც საერთაშორისო მედია წერს, ჩინეთის ინტერესებში შედის, რა თქმა უნდა, ტაივანზე გარანტიების მიღება ამერიკის შეერთებული შტატებისგან, რომ ის არ აღიარებს ტაივანის დამოუკიდებლობას. შეხვედრის ადგილი უსაფრთხოების მიზნით ბოლო წუთამდე იყო გასაიდუმლოებული. ცნობილი მხოლოდ ის იყო, რომ შეხვედრა 1917 წელს აშენებულ ისტორიულ მამულში უნდა შემდგარიყო. შეხვედრები აი ამ სამიტის ფარგლებში სან-ფრანცისკოში 4 დღის განმავლობაში გაგრძელდება. არის საუბარი იმაზე, რომ ერთ-ერთი საკითხი, რის მიღწევასაც ახლა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი შეეცდება ჩინეთის ლიდერთან, ეს არის სამხედრო კავშირების აღდგენა, სამხედრო კავშირები ჩინეთსა და ამერიკას შორის დაწყდა მას შემდეგ, რაც ამერიკამ აღმოაჩინა ჩინური სადაზვერვო აეროსტატი ამერიკის ტერიტორიაზე. სწორედ ამის შემდეგ უწოდა სხვათა შორის ბაიდენმა სი ძინპინს დიქტატორი, ასე რომ დაძაბულობის ფონზე მნიშვნელოვანი შეხვედრა ელოდება მედიას წინ. ჩვენ კადრში ვხედავდით პირდაპირ სიგნალს ამერიკის შეერთებული შტატებიდან. სიახლის მიღებისთანავე ჩვენ ბუნებრივია დავუბრუნდებით სან-ფრანცისკოს. მანამდე კი რა ხდება ფრონტის ხაზზე და როგორ ემზადებიან ზამთრისთვის, როგორც ჩანს რუსეთის მომარაგების ხაზების გაწყვეტა და საწყობების საწარმოების განადგურება, ეს იქნება უკრაინის ტაქტიკა მომდევნო თვეებში, პარალელურად გააძლიერებს რუსული საჰაერო იერიშებისგან საკუთარი ინფრასტრუქტურის დაცვას.